მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იქნა ამდენი ხნის მერე ისე ვდებ ვიდეო გაკვეთილს და ჩვენი ვიდეო გაკვეთილი იქნება ზია კაცოზე, რადგან ძალიან ბევრი მოთხოვნა იყო ამაზე. მოდი ახლა განახებ სრულად როგორ ჟღერს. იგივე გრძელდება ზუსტად მეორე კუპლეტის მესამეც თუ აქვს არ ვიცი და მოკლედ ყოველ კუპლეტში იმეორებთ იგივეს. ესე იგი ვიწყებთ ისევ AM-დან, თუ მარტო AES fingerstyle-ი არ გინდათ და მარტო აკორდებით გინდათ, მარტო სიმღერა გინდათ, მაშინ შეგიძლიათ დაუკრათ ესე, ნახეთ. იაკასო და გაბარაზებით რადმე ყურებ, მე ხომ შეთვის არ დამიშავებია. Raugot rom shemiqvarda sheni gogo kanasheni soli shen arqvarebia nogle sitqvebs istavlit tu arisit jer da nakhet ekhla aemi akordebi aemi demi isev aemi da g yegatso da gabrazebit rad miqure me khom shen tvis ara damishavebia დაუყოთ რომ შემიყვარდა შენი გოგო განაშენი სოლი შენ არ ყვარებია. რა შეეხება ახლა რიტმს? რიტმს რა შეეხება? ნახეთ, ჩაკრა ამოკრა, ჩაკრა ამოკრა, ჩაკრა ამოკრა. უფრო სწორად ნახეთ. ბოლო არის ამოკრა. ჩაკრა ამოკრა. და ჩაკვრა ისევ ნახეთ. ეს არის პირველი ნაწილი და მეორე ნაწილი. ამოკვრა, ჩაკვრა, ამოკვრა. პირველი ნაწილი. ჩაკვრა, ამოკვრა, ჩაკვრა. და მეორე ნაწილი. ამოკვრა, ჩაკვრა, ამოკვრა. ნახეთ. ჩაკვრა, ამოკვრა, ჩაკვრა. ამოკვრა, ჩაკვრა და ამოკვრა. ან ესე შეგიძლიათ აი ბასები თუ იცით. აი. აკეთა თითითაც იგივეს ვაკეთებთ. მოკლედ ახლა როგორ არის აკორდების წყობა. აემი ზია კაცო და გაბარაზებით რადამიყურე მე ხომ შენთვის არ ადამიშავებია რა უყოთ რომ შემიყვარდა შენი გოგო განაშენი სოლი შენ არ ყვარებია. აემი მოკლედ აემი ზია კაცო და გაბარაზებით დემი რადმე ყურებ მე ხომ შენთვის არ ადამი შავებია. აემზე გადავედით. რა უყოთ რომ შემიყვარდა ჯი შენი გოგო განაშენი ცოლი შენ არ ყვარებია. აემ ისე ვიმეორებთ. რა უყოთ რომ შემიყვარდა შენი გოგო განაშენი ცოლი შენ არ ყვარებია. ეხლა რა შეეხება finger style-ს, ნახეთ. მეხუთე სიმიდან ვიწყებთ და აემი. თუმცა აქ აკორდი არ გვჭირდება, რადგან პირველი და მეხუთე სიმის თამაში. ნახეთ, მეხუთე სიმი და პირველი სიმი. ზია კაცო და ნახეთ. ზია კაცო და დაზე ვაწვევით. მესამეთიც, მესამე ლათში პირველ სიმზე. გონებაში წარმოიდგინეთ ზია კაცო და ზი
ვიცია კაცო და ეხლა გაბრაზებით. მოდი ეხლა ეს გავაკეთოთ, გაბრაზებით ვათქმევინოთ გიტარას. გაბრაზებით. პირველი თითი, პირველ სიმზე. პირველადში ორჯერ. და ღია ერთხელ. გაბრაზე ზე უკვე გაბრაზე მესამე ლადი, მეორე სიმი, მესამე თითი. გაბრაზე ბით. ბით უკვე პირველ ლადში მეორე სიმზე პირველი თითი. დიაკაცო და გაბრაზე ბით. და დემი აკორდი. რად მიყურებ მე ხომ შენთვის არა დამიშავებია. ნახეთ რა უყოთ რომ აემი აკორდი და მეორე სიმის თამაში. ნახეთ რა უყოთ რომ 4-ჯერ 1 2 3 4 რა უყოთ რომ და ეხლა ნახეთ მეორე სიმზე მესამე ლადში შემიყვარდა. შემიყვარდა ვათქმევინოთ შემიყვარდა. აი კიდე განახევთ ახლოდან. შემიყვარდა მესამე სიმია და ჯიზე გადავდივართ. შენი გოგო განა შენი ცოლი შენ არ ყვარებია. განა შენი. ნახეთ მეექვსე სიმზე გვიდევს. განა შენი ნიზე ვადებთ პირველ ლადში მეორე სიმზე. განა შენი მესამე ლადში. შენი ცოლი შენ არ. განა შენი ცოლი შენ არ ყვარები ყვარებია. აემი ყვარები. აეშვა პირველი თითი და მესამე ამოკარით. ყვარებია. რა უყოთ რომ შემიყვარდა შენი გოგო. განა შენი ცოლი შენ არ ყვარებია. აი სულ ეს არის, ბოლოს გავაკეთებ კიდე ერთხელ. იმედია მოგეწონებათ ვიდეო და დალაიქეთ, გთხოვთ, რადგან უფრო მეტმა ნახოს ეს ვიდეო. მადლობა და ნახვამდის. კომენტარებში ასევე შეგიძლიათ დაწეროთ, თუ რომელი გაკვეთილი გადავიღო შემდეგისთვის.